აღმოაჩინეს, რომ გვიყურებთ დასაწყისში მოკლე რემარკა მართველი პარტიის რეგიონალურ დესანტზე. სტიქიიდან ანგრეული კახეთის აღდგენის შემდეგ საქართველოს მთავრობამ ტერიტორიული პარიტეტის სრული დასვით დასავლეთ საქართველოში გადაინაცვლა და იმერეთის აღმშენებლობას მიჰყო ხელი. მართველი პარტიის პირველი მერცხალი ტყიბულში გამოჩნდა. პალიკო კუბაშვილს ადგილობრივებმა მხურვალე შეხვედრა მოუწყეს. თუ თქვენ დედას, თუ თქვენ მეზობლებს და თქვენ სამეგობრებს მეფეთები ვერ იქნა და ვერ შეხვდით. რა დაგიჩამეთ ტყიბულება, გითხარით? თქვენ ვერ გნახეთ? მე ვერ შეხვდით, თქვენ ვერ ასწრებით. აი შეხვდით. რადგინა შემბირდები და მომავწევ ხელისა და დიაფანის დარეკოს და ჯობია გავჩულდე. კარგი. უკეთესობისკენ არის თუ არა სიტუაცია? უკეთესობიდან რა ბრალი ყოველი გაძი დარბის, ფული მასეს ხა ყოველი გაძი დარბის. ინიციატივაში ყოველი დარბის ძველმანებში რომ ახლის ხინვის და ვიარაკ და კარგად როგორია საქმე მოწყობილი ასე არ იქნება. ერთ მერცხალს როგორც ცნობილია არჩევნებში გამარჯობა ვერ მოაქვს. ამიტომ პირველ სულ მალე მერცხლების მთელი დესანტი შეუერთდება. იმერლების პოლიტიკური განათლების საქმეში დღეიდან პალიკო მარტო აღარ არის. პრემიერ-მინისტრის ბრძანებით აღმასრულებელი ხელისუფლება სრული შემადგენლობით მოეფინება იმერეთის მთავარს და ყველა პრობლემას ადგილზევე გადაწყვეტს. ჩვენ უკვე გაკვეთებული გვაქვს გეგმა თუ რომელი მინისტრი რომელ რაიონში წავა, ვის შეხვდება, რა პრიორიტეტებს დავსახავთ. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გავიგოთ ის რეალური პრობლემები, რომელიც აწუხებს ხალხს რაიონებში. ჩვენ აპირებთ მთელი იმერეთის რეგიონის მოვლას. კარგი საქმეა, თუმცა მთავრობის წევრების სოფელ-სოფელ სიარული მოსახლეობაზე ზრუნვაზე მეტად ხელისუფლების უუნარობის ნიშანია. თითოეულ რეგიონში საქართველოს პრეზიდენტს საკუთარი რწმუნებული ყავს. არსებობენ მერები, საკრებულოს თავმჯდომარეები, სხვადასხვა სამინისტროს რეგიონალური ოფისები, რომლების მთავარი მიზანი პრეზიდენტის და აღმასრულებელი ხელისუფლების ინფორმირებაა. არ არის აუცილებელი პრეზიდენტი და მინისტრები პირადად შეხვდნენ ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს. ინფორმაცია არსებული მდგომარეობის შესახებ მათ ამის გარეშეც უნდა ქონდეთ. და ალბათ აქვთ კიდეც თუ არა და კიდევ უფრო უარესი მათთვის. ასე რომ მერაბიშვილის მიერ მინისტრების იმერეთში გაფანტვის მიზანი არანაირ კავშირში არ არის ადგილობრივი მოსახლეობისთვის მთავრობის გეგმების გაცნობასთან ან მათი პრობლემების შესწავლასთან. უბრალოდ საქართველოში ჯერ კიდევ არსებობს გარკვეული პიეტეტი თანამდებობის პირთა მიმართ და მართველი პარტიის მთავარი მიზანი ამ დამოკიდებულების საარჩევნოდ გამოყენებაა. მარტივად რომ ვთქვათ, მთავრობა იმერეთში ხმების სათხოვნელად დადის. იმერლები გულისხმიერი ხალხია. მათხოვრად ქცეული მთავრობა შეიძლება შეიცოდოს კიდეც. ეს იყო რემარკა მატრიცის შემდეგ რუბრიკაში კოალიცია ქართული ოცნების წევრი არჩილ პილაშვილი. ორგანოებისთვის მინდოდა მესაუბრა იმ სასამართლოსთან დაკავშირებით, რომელსაც ბიზნე ივანიშვილი აპირებს რომ წამოიწყოს, თუმცა დღეს ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოვიდა და მოდი ორი კითხვით ამაზე ვისაუბროთ. პირველ ოქტომბერს არის არჩევნები. ელოდით, რომ ესე ადრე დაინიშნებოდა არჩევნები, თუ მაინც იმედი ქონდათ, რომ ოქტომბერსაც გამოიყენებდით წინა საარჩევნოდ. არა, ასეთი პირველ რიგში მოგესალმებით. ასეთი მოსაზრება, რომ ოქტომბრის პირველ რიცხვებში იქნებოდა არჩევნები, არსებობდა და ეს გამართლდა. თუმცა არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვის, ეს პირველ ოქტომბერს იქნებოდა თუ 31 ოქტომბერს. კანონი ითვალისწინებდა ოქტომბერს, ამიტომაც ნებისმიერი დღე ოქტომბრისა ჩვენთვის ნიშნავდა თავიდანვე იმას, რომ ზად უნდა ყოფილიყავით და ვაცხადებთ, რომ პირველი ოქტომბრისთვის ისეთნაირად ვართ მზად, როგორც ოქტომბრის ნებისმიერი სხვა თარიღისათვის. ორი მოსაზრება მოვისმენე არჩევნების თარიღთან დაკავშირებით, წავიკითხე უფრო ზუსტად. ერთი ამბობს, რომ ხელისუფლება გაკოტრებულია და ამიტომ თვითონ რაც შეიძლება ადრე დაიწყოს, ადრე ჩაატაროს არჩევნები, რომ ბოლომდე არ გაკოტრდეს. ესე ვთქვათ, მეორე მოსაზრებაა, რომ არჩევნების ოქტომბრის დასაწყისში დანიშნა ოპოზიციისთვის სრულფასოვანი კამპანიის ჩატარება შეუშლის ხელს. ნუ აგვისტოში ცნობილია, რომ ხალხი გადის მაინც ქალაქებიდან, განსაკუთრებით დიდი ქალაქებიდან, სწავლა იწყება ხოლმე, როგორც წესი სექნებში შუა რიცხვებში და შესაბამისად დაახლოებით ამ დროს ბრუნდება ხალხი, ანუ ფაქტობრივად დარჩება სულ ორი კვირა. რომელი მოსაზრება უფრო? ორივე მოსაზრებას აქვს არსებობის უფლება, ერთი მეორეს არ გამორიცხავს, ავსებს კიდევაც. ასე რომ სრულიად გონიურული და ლოგიკურია ორივე მსჯელობა. მაგრამ ამ შემთხვევაში კანონის ფარგლებში შემიძლია ვთქვა, რომ პირველი ოქტომბერი კანონით განსაზღვრული შესაძლებლობა იყო, მიუხედავად ამ ლოგიკური ვერსიებისა და გონიურული ვერსიებისა, ჩვენ უნდა დავრჩეთ იმ პოზიციაზე, რომ ახლა გვერდზე უნდა გადავდოთ ასეთი შეფასებები და სრული ძალღონით, რაც დარჩენილი დრო არის,
კიდევ უფრო გავაძლიეროთ ჩვენი მუშაობა საზოგადოებაში. ფიქრობთ რომ საკმარისია მაინც ეს ორი თვე? აბსოლუტურად. თოდესაც მოცემულობა იყო რომ ოქტომბერში არჩევნები უნდა ჩატარებულიყო, ეს ჩვენთვის აპრილში ნიშნავდა რომ ეს შეიძლება და ყოფილიყო 1 ოქტომბერიც, ასე რომ ამ ხრივ შეიძლება ვერსიებზე საუბარი, კომფორტზე საუბარი, მაგრამ კანონის ფარგლებში ეს ვერ იქნება საპრეტენზიო. კანონის ფარგლებში რაც არის საპრეტენზიო, მაშინ ხო იმაზე გადავიდეთ. ბოლო შეტყობინება, ხო, ესე ქვია ამ დოკუმენტს, რომელიც დღეს გაუგზავნეთ მთავრობას, პრეზიდენტს. რას გულისხმობს ბოლო შეტყობინება? რაც საქართველოში ხდება გასული წლის ოქტომბრის შემდეგ, ეს ყველა მიცის. პოლიტიკურ ასპარესზე გამოვიდა ბატონი ბიძინა და ამის შემდეგ ყველა დაშვებული თუ დაუშვებელი მეთოდები იქნა ამოქმედებული მის წინააღმდეგ. ეს პროცედურა, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ, მდგომარეობს მისი საინვესტიციო უფლებების დაცვაში. მოგეხსენებათ, რომ მას აქვს საფრანგეთის მოქალაქის პასპორტი, ასევე საზოგადოებას ვეტყვი, რომ არსებობს ხელშეკრულება საქართველოსა და საფრანგეთს შორის, რომელიც იცავს ინვესტიციებს, ანუ თუ ერთი ქვეყნის მოქალაქე მეორე ქვეყანაში ინვესტიციას ახორციელებს, მასპინძელი სახელმწიფო ვალდებულია დაიცვას ის. აი, რაც საქართველოში მოხდა ოქტომბრის შემდეგ, იყო სრულიად საწინააღმდეგო იმ ნორმების. მე მოკლედ ჩამოვთვლით. კი ბატონო, ბრძანით, რომ დასაგები იყოს თვითონ იურიდიული საკითხები. აი, ქრონოლოგიაში რო გავყვეთ, 7 ოქტომბერი იყო, როდესაც ბატონმა ბიძინამ საჯარო განცხადება გაიგო. პირველი წერილის თარიღი. 4 დღის თავზე მას პასპორტი ჩამოერთვა. ამის შემდეგ 18 ოქტომბერს მოხდა დაყაჩაღება, ასე ვთქვათ, აი იმ საინკასაციო მანქანისა. ამის შემდეგ მეორე დღეს უკვე აუდიტი შევიდა, ასე ვთქვათ, ბანკში, ეროვნული ბანკის მიერ დანიშნული და იქ დარჩა. აქვე ოქტომბრის ბოლო კვირებში დაიხურა ყველა სახელმწიფო ორგანიზაციის ანგარიში ამ ბანკში და ძალოვანი სტრუქტურების ზეწოლით გადინებული იქნა სხვა ბიზნეს სტრუქტურებიც, რამაც საერთო ჯამში 45 მილიონი ლარის გატანა მოახერხა. ასევე ამას მოყვა სულ ცოტა ხანში კანონის შეცვლა. კანონის შეცვლამ გამოიწვია ის, რომ ბანკის უზრუნველყოფილი კრედიტები დარჩა უზრუნველყოფის გარეშე და ფაქტიურად გაუქმებულიც კი, რადგან საგადასახადო ვალდებულებები, რომელიც მანამდე არ არსებობდა, უეცრად აღმოჩნდა და კანონის შეცვლის გზით მათ პრიორიტეტი მიანიჭეს და გააუქმა ბანკის იპოთეკა და კრედიტი. ეს მოხდა მარტო ქართულ ბანკში, რამდენადაც სხვა ბანკებში ეს არ მოხდა, ხო? 19 საბანკო ერთეულიდან მხოლოდ ქართულ ბანკზე, რომელიც ბაზრის 5%-ს აკონტროლებს, მასზე გავრცელდა ეს და ამან 190 მილიონი ლარის აქტივების დაკარგვა გამოიწვია ბანკისთვის და შესაბამისად ბიძინა ივანიშვილისათვის, რომელიც იმ დროს ბენეფიციარი მესაკუთრე იყო. ამას შემდგომ მოყვა ბანკის დაჯარიმება 822000 ლარით, მოგონილი ბრალდები, თითქოს ბანკის თანამშრომლებისათვის გაცემული ბონუსები იყო პოლიტიკური სოუსით გაცემული და დაჯარიმებული იქნა ბანკი. ამას შემდგომ მოყვა ის, რომ ბატონმა ბიძინამ გაასხვისა აქციები, რადგან უკვე აშკარა იყო, რომ ასე ვთქვათ, ის დარტყმის ქვეშ ხდებოდა და დასასრულს პროგრეს ბანკში შეძენილი აქციებიც ასევე ყადაღისა და მართვის ქვეშ მოხდა. აი ეს ჩვენმა იურიდიულმა ჯგუფმა, ამ შემთხვევაში მე მხედველობაში მაქვს საერთაშორისო იურიდიულ ფირმას კადენი, ყველა აი ეს მომენტი რამდენი ეპიზოდია სულ? რაც ჩამოვთვალე ალბათ 1-5 მაინც. აი ეს ეხება ოქტომბრიდან 30 აპრილამდე პერიოდს, სანამ ბატონი ბიძინა გაასხვისებდა მის აქციებს და ეხლა ზუსტდება საბოლოოდ რა ოდენობის ზიანის მოთხოვნა უნდა იქნეს დაყენებული, მაგრამ წინასწარი გათვლით რამოდენიმე ასეული მილიონი დოლარი იქნება ეს. რამოდენიმე ასეული მილიონი დოლარი ძალიან ბუნდოვანი რიცხვია. რამოდენიმე ასეული არის 5-25? არა, ну დაახლოებით ამ ეტაპზე შესაძლებელია იყოს 200-300 მილიონი დოლარის ასპექტში. თან მინდა გითხრათ, რომ ეს მხოლოდ აი ამ ოქტომბერ-აპრილის დროის პერიოდში მოიცავს. აპრილის შემდეგ, როდესაც უკვე ახალი მესაკუთრეები, ну ამაზე ბიზნეს ივანიშვილი ვერ იდავს, ის აღარ არის. და სამაგეროთ ის სხვა აქციონერები იქნებიან უფლებამოსილი, ისინი სხვა ასეულ მილიონებზე იდავებენ. აქ ასევე არის, თქვათ, ელიტა ბურჯი და ბურჯი ცნობილი, ესე თქვათ, კომპანიები, რომელთა მესაკუთრეც ადრე იყო ბიზნეს ივანიშვილი, ასევე რასაკვირველია, მათ
აქციონერებსაც და მესაკუთრეებსაც ანალოგიური მოთხოვნის უფლება ექნებათ ამ კომპანიების წინააღმდეგ. ბატონო, როდესაც საუბრობთ, რომ ადრე იყო მესაკუთრე, ახლა აღარ არის მესაკუთრე, გასაგებია, რომ იურიდიულად ეს ესე გაფორმდა, მაგრამ მაინც მოდი გამოვიყენებ იმ ტერმინს, რომელსაც იყენებს ხელისუფლება, ასოცირებული. მართლაც ახლა ასოცირებულია, ხო, ახლა ქართულ ბანკი ძალიან რთული დასამტკიცებელია, რომ ვიძნე ივანიშვილის არ არის. ანუ დასამტკიცებელი ქაღალდებით კი არა, რაღაც მე მენტალურად ადამიანებისთვის ის ასოცირდება, მყარად ასოცირდება და ნუ ყველა მიცის, რომ ვიძნე ივანიშვილის ისე როგორც ელიტა ბურჯი და ასე შემდეგ. აქ გვაქვს საუბარი ძალიან ზუსტ იურიდიულ პროცედურებთან, თუ ეს ყველაფერი რაღაც გარკვეულწილად ზუსტ თამაშია იურიდიული, რომ გადავაფორმე, გადმოვაფორმე, ხო? არა, ეს არის ზუსტ იურიდიულ პროცედურებზე არის საუბარი. მე მესმის, რომ საზოგადოებისათვის დასახელებული ინსტიტუტები ასოცირებული იყო და დარჩება ბიძინა ივანიშვილთან. სხვათა შორის სასამართლოებმა, როდესაც ახლა ყადაღა გაავრცელეს და მართვის უფლება გამოიყენეს ბანკ ქართულზე და ქართულ ჯგუფზე, სწორედ ამ მოსაზრებით ხელმძღვანელეს, რომ ეს არის ასოცირებული ივანიშვილთან. მაგრამ განსხვავება ზუსტად ის არის, თქვათ, საუბარ სამზარეულოსა და სასამართლოს შორის, რომ სასამართლო მტკიცებულებები დოკუმენტებზე დაყრდნობით უნდა აკეთებდეს დასკვნას და არა ასოციაციებით, მაგრამ დევს ხელშეკრულებები, რომელიც აცხადებს, რომ 30 აპრილის შემდეგ იქნება გასვესებული. ანუ ახლა თქვენ იცავთ ფრანგი ბიზნესმენის ბიზნეს ივანიშვილის ინვესტიციებს საქართველოში. ესეთი არის. და რომ არა ის უცნაურობა, როდესაც მას მოქალაქეობა ჩამოართვეს, მაშინ ამის საშუალება არ გექნებოდა. ამის ნამდვილად არ იქნებოდა, ასე რომ ამ შემთხვევაში ეს მნიშვნელოვანი ინსტიტუტი რჩება. მე მინდა შეგახსენოთ, რომ აი ეს დაწესებულება, სადაც ახლა სარჩელი უნდა იქნეს განხილული, ეს არის მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავათა განხილვის ცენტრი, რომელიც იხილავს მხოლოდ დავას უცხოელ მოქალაქესა და მასპინძელ სახელმწიფოს ინვესტიციებთან დაკავშირებით. და ამ ხრივ ორი მაგალითი აქვს საქართველოს, როდესაც დასრულდა დავა. ერთი იტალიელებთან იყო დავა, რომელიც გაძევებული იქნა რუსთავის მეტალურგიული კომბინატიდან 2005 წელს და მაშინ დაახლოებით 5 მილიონ დოლარამდე მათ მიაკუთნა ამ საარბიტრაჟო ინსტიტუტმა და მეორე იყო გახმაურებული ებრაელების საქმე, როდესაც 100 მილიონი დოლარი იქნა მიკუთვნილი. შემდეგ 30 გადაიხადეს და შემდგომ ორიგების შედეგად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ორივე გადაწყვეტილება აღსრულდა, ასე რომ კითხვის ნიშანი აღსრულებადობით არ დგას, რამე თუ ყველა კონვენციის მონაწილე სახელმწიფო ვალდებული არის ისე აღასრულოს ეს როგორც თავისუფალი. ხმებზაინთ, რომ უკან ეს უკანასკნელი შეტყობინება, ეს არის პრაქტიკულად მცდელობა კიდევ ერთხელ სასამართლოს გარეშე მოგვა და საერთოდ როგორც მოხდება, მაგრამ თუ არ არის დათვლილი ზუსტად რა წერია ამ უკანასკნელ შეტყობინებაში, რა წელს სახელმწიფოს გადაგვიხადეთ, რამდენიმე ასეული მილიონი დოლარი ჯერ არის რამდენი? გეტყვით, ეს შეტყობინება ქართულ ენაზე უკვე განთავსდა ბიძინა ივანიშვილის Facebook-ზე და ყველა შეუძლია გაეცნოს. რა შეეხება უკანასკნელ შეტყობინებას, ეს არის აი ამ საარბიტრაჟო ინსტიტუტის პროცედურით გათვალისწინებული რამ. დავის დაწყებამდე უნდა გამოყენებული იქნეს დავის მშვიდობიანი გადაჭრის შესაძლებლობა და ეს არის უკანასკნელი ასეთი შესაძლებლობა. იმ შეტყობინებაში მთავრობას მიეცა ორი კვირის ვადა, სადაც ნათქვამია, რომ ამ ორი კვირის განმავლობაში მთავრობას შეთავაზებული აქვს ბატონი ბიძინას ადვოკატებთან გამართოს მოლაპარაკება და რომლის შედეგი იქნება შემდეგი: პირველი, აღიარებული იქნეს თავრობის მიერ მიყენებული ზიანი როგორც ფაქტი და მეორე, მოლაპარაკების შედეგად გაერკვეს გადასახდელი თანხის ოდენობა. ესე კურველია, მე არ მაქვს აი მის ილუზია, რომ ეს ასე მოხდება ორი კვირის განმავლობაში. ამიტომაც ამ პროცედურის, ამ ვადის ამოწურვის შემდეგ ორი კვირის თავზე უკვე არბიტრაჟ წარედგინება სარჩელი ოფიციალური, სადაც უკვე კონკრეტული ციფრი იქნება განსაზღვრული. ანუ ორი კვირა დარჩა სულ პრაქტიკულად თავრობას და ორი კვირა დარჩა თქვენ. ესე არის. დიახ. ძალიან დიდი მადლობა, რომ გაგვაკვირდით დეტალებში. არჩილ პილაშვილი იყო მადრესის სტუმარი. კაცემის შემდეგ ნაწილში არჩევნებზე ვისაუბრებთ, ამჯერად მონაწილეთა რაოდენობის შესახებ მადრესაში აღმოჩენილთა ლიგის თავმჯდომარე კოკა გუნსაძე. რეკლამის შემდეგ. საპარლამენტო არჩევნები 1 ოქტომბერს გამართება, ორი თვით ადრე კი ამორჩეველთა რაოდენობა კვლავ კანონის საგანია. სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიამ ამორჩეველთა ერთიანი სიის თანახმად, რომელიც დღეს გამოქვეყნდა, ძირითად სიაში სულ 3,385,854 მონაცემია. აქედან მისამართის გარეშეა 53,000-მდე ამორჩეველი. რეგისტრაციის მისამართიდან მოხსნილია 199,000 ამორჩეველი. გაურკვეველი მისამართის მქონეა 42,000 ამორჩეველი. საზღვარგარეთ იმყოფება 310,000 ადამიანი. რეგისტრაცია გაუქმებული აქვს
83465 აღმრჩევლს. დაუზუსტებელია ევროკავშირის იმ მოქალაქეთა მონაცემები, რომლებიც დაბადებულნი არიან საქართველოში და ბოლო 5 წელიას ცხოვრობენ საქართველოში. განსხვავებულ მონაცემებს აქვეყნებს ამომრჩეველთა ლიგა, რომელმაც ალტერნატიული კარდაკარი თბილისსა და ზუგდიდში ჩაატარა. ლიგის ინფორმაციით, სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის მიერ თბილისში რეგისტრირებული 93171 აღმრჩევლიდან შესრულებული სამუშაო შედეგად 722554 აღწერა მოხდა, რაც 81% შეადგენს. ზუგდიდში 106134 აღმრჩევლიდან აღწერილია 97563, უზუსტობა აქ 17%. აღმრჩეველთა ლიგის ხელმძღვანელი სახელმწიფო კომისიისგან საკუთარი მოთხოვნების გათვალისწინებას მოითხოვს, წინააღმდეგ შემთხვევაში კი ფალსიფიკაციის წინააღმდეგ ფართო მასშტაბიან კამპანიას დაიწყებს. კოკა გონსაძე მადრისაში. სამუშოების ეკოკა დიდი მოსამზადებისთვის ძალიან დიდი განსხვავება არის პრინციპში, რაც ჩვენ ნახეთ ხო, ხა 20% თბილისში, 17% ზუგდიდში. ანუ გაყალბდა სია ისევ პრაქტიკულად, ესე შეიძლება ითქვას. თუ შეიძლება ეს არის გოგი, ეს არის რეესტრის მიერ მეც მოწოდებული სია, უფრო როდეს სია მოგვაწოდა სიების დაზუსტების კომისიამ, ოღონდესა გადაუმოწმებელი სია, რომელიც მან მიიღო რეესტრისგან და თავად შეამოწმა მე სია. ამ სიის შემოწმების შედეგად აღმოჩნდა თბილისში და ზუგდიდში სამწუხაროდ ჩვენ მეტი საშუალება და რესურსები არ ჰქონდა, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით გავიხორციელებინა ეს აქცია. აღმოჩნდა, რომ 21% წარმოადგენს იმ უზუსტობას, რომელიც იქცევა ხოლმე ბოლო არჩევნების, ბოლო რამოდენიმე არჩევნების განმავლობაში იქცა ფალსიფიკაციის საფუძვლად. ეს უზუსტობა გულისხმობს დაუდგენელ პირებს, ანუ ადამიანები, რომლებიც მიწერილი არიან სიაში, ან დაუდგენელი არიან. ეს უზუსტობა გულისხმობს საზოგადოებრივ წასულებს, რომლებიც ძალიან ბევრია, ძალიან დიდია მიგრაცია, იცით ალბათ. გულისხმობს გარდაცვლილებს, გულისხმობს ადამიანებს, რომლებიც მისამართი არ მოიძებნება უბრალოდ, და ადამიანები, რომლებიც არ არიან საერთო სიაში. ეს ერთობლიობაში აღებული თბილისის იმ სიაში, დაუზუსტებელ სიაში ცხადია, წარმოადგენს 21%. ზუგდიდის შემთხვევაში ეს განისაზღვრა 17%. აი ეს არის მონაცემები ციფრობრივი და იდენტიფიცირებული გვარების მიხედვით. ჩვენ ვიცით, უბნების მიხედვით დალაგებული გვაქვს თუ რომელია დაუდგენელი, ვინ არის უცხოეთში გამგზავრებული, ვინ არის ვთქვათ გარდაცვლილი და 5000-ზე მეტი ასეთი და რამდენი არ არის სიაში და ვინ არის სიაში. თუმცა მე როდესაც გამოვეკნო მამუკა კაციდაძემ თავისი ვარიანტი, ნუ მესმის რომ ის არ არის ვთქვათ სრული, არ არის საბოლოო, ხო 15 სექტემბერს იყო საუბარი, რომ სრული გამოქვეყნდება. პრაქტიკულად ყველა ვთქვათ ქრისტიან დემოკრატებმა მოიწონეს, ნუ ნაციონალურმა მოძრაობამ მოიწონა, მემარჯვენეებმა მოიწონეს და თქოს რომ ეს ის სია, რომელიც გაყალბების საშუალებას პრაქტიკულად მოსპობს. დემოკრატებმა, მემარჯვენეებმა და ნაციონალებმა ერთად უნდა მოიწონონ ეს, მაგიტომ არსებობს ეს კომისია და ამიტომ არის ამ შემადგენლობის, რომ ამათმა ერთობლივად მოიწონონ ეს ყველაფერი და თანადგომა და თანაგზნობა გამოუცხადონ ერთმანეთს. ამაში ეჭვი არ შეგვარია ჩვენ არც ერთი წუთით და გუშინდელმა პარლამენტის თავმჯდომარის მისვლამ, ჰარმონიამ, უნისონმა ერთობლივა განცხადებებმა კლასის დაკარგეს უკვე, მე მგონია, სრული დეკვალიფიკაცია აქვს, ისე შეგიძლიათ ეს ყველაფერი, რომ შესამჩნევი არ იყოს. თქვენ თუ მიაწოდეთ თქვენი მონაცემები და თუ ჯერ რომ გავითვალისწინებთ ან ჯერ არა, რამოდენიმე მონაცემები მაქვს ხელ, ჯერ ესეთი ეს რაც გუშინ წარმოადგენს ერთობლივად კომისიამ, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარის კომენტარები მოყვა. ეს არის სრული ფარსი, პირდაპირ შემიძლია გითხრათ. ახ ლაპარაკია რომ ჯერ ესეთი საერთოდ არ არის დაუდგენელი პირების კატეგორია განსაზღვრული. აი მე თქვენ წამოგიღეთ სიების დაზუსტების სახელმწიფო კომისიის გადაწყვეტილება, ზალით კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი, სადაც კოდი 3 განსაზღვრულია პიროვნება დაუდგენელია. ნიშნავს დაუდგენელია. არაშულ მისამართზე არასოდეს არ უცხოვრია. რეგისტრირებული ამორჩეულები არ იცნობენ მას, ვინც იქ დაგხვდათ და მიწერილია. ეს არის კოდი 3. აი ბატონო ხედავ. ასეთი რამდენი იპოვეს, არ უწერიათ საერთოდ. ანუ კოდი 3 არ არის. არ არის საერთოდ არ უწერიათ. ამობენოს რაღაცა შეიყვანეს. შედა მიგრად რატომ შეიყვანეს? ჩვენ გვაინტერესებს რამდენი ადამიანია იდენტიფიცირებული და ამოღებული ასეთი სიი. ამას არაცხადე მეღიათ. ესეთ მეორე შედა მიგრაცია 659819. ანუ მიდიხართ სახში, არის რეგისტრირებული ადამიანი და არავინ არ იცის იმ ცხოვრება, ვინ არის, ვინ იყო, ან საცხოვრობს. ნუ რა განსხვავება მაშინ კოდ 3-ში? არა, მე სადღაც დაადგენთ, რომ ეს ადამიანი, თქვათ, შიდა მიგრანტია, ცხოვრობდა აქ და გადავიდა. აი როგორ დაადგინა, რომ შიდა მიგრანტია?
ეს კომისია ფაქტობრივი საცხოვრებელი მისამართის მიხედვით არ აღწერდა ამ მომჩევლს. ანუ თუ სადღაც მივიდოდა და ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით აღწერდა, მაშინ ხარდია ეს იყო გზა, მაგრამ ეს სიებს აზუსტებდა, კი არ აღწერდა მოსახლეობას, სიებს აზუსტებდა. ამიტომ ამ გზით ამას ვერ დაადგენდა ბუნებრივია. არ ამბობს რა გზით დაადგინა შიდა მიგრაცია. შიდა მიგრაციის დადგენის ერთადერთი გზა არსებობს, ეს არის მუნიციპალური სამსახურები, ეს არის შინაგან გასაქმეთა სამინისტრო, რომელიც მოგცემს ამ ინფორმაციას თუ გაძლევს. ხო, საცხოვრებს ფაქტობრივად ეს ადამიანი. ასეთი ინფორმაცია ამ წყაროებით, ამ კომისიას არ მოხვდა. 150,000 ძალიან დიდი რისკია, ხო? შიდა მიგრაცია დიდია საერთოდ, მაგრამ როგორ დაადგინა მეთოდოლოგია გითხრას? აი, რის საფუძველზე დაადგინა შიდა მიგრაცია? ამბობს, რომ დაუდგენელი პირები იმიტომ არიან ცოტა, რომ შიდა მიგრაციაში არიან მოთავსებული და შეყვანილი. როგორ დაადგინა, რომ შიდა მიგრანტია ის დაუდგენელი პირი? ამას არ ამბობს. ეს არის მეორე. და მესამე, საზოგადო წასულები. აქ დღეს კიდე ჩაასწორა, ცოტა გაზარდა, კიდევ კარგი 310,113. 310,113, კი ბატონო. მსოფლიო ბანკის მონაცემებით 1,100,000 ადამიანია ბოლო 10 წლები საქართველოსთან გასული. მიგრაცია ძალიან დიდია, ამას ადასტურებს თქვა საცხოვრებელი ადგილის აღრიცხვა. ადამიანები ცხოვრობენ არალეგალურად, ლეგალურად სხვა ქვეყნებში. მუნიციპალური სამსახურები აღრიცხავენ, იხდიან გადასახადებს, ბინისქირას, ამიტომ ეს აღრიცხვაში ხდებიან. მსოფლიო ბანკი აწარმოებს ასეთ აღრიცხვას. მინიმუმ 1,300,000. ეს ჩემო მოგესწრო, რომ მარტო რუსეთში მილიონამდე ადამიანია. ასე რომ შეუძლებელია ამ სტატისტიკით და იმ ბოლო აღრიცხვის მონაცემებით, რომელიც ჩვენ მქონდა 20 წლის წინ, და ლოგიკა გვეუბნება ამას, დღეს საქართველოს იყოს 3,385,854, თუ ამას გამოვაკლებთ 310,000, გამოდის რომ 3 მილიონზე მეტი ამომრჩეველი ყავს. ეს არის 3 მილიონი დაახლოებით. ხო, საქართველოსში არ არის 2 მილიონი ნახევარზე მეტი ამომრჩეველი. არეუბნებიან ზუსტად, ეს კომისია არეუბნება საკუთარ ხალხს, სიმართლეს, თუ რამდენი ამომრჩეველია დღეს საქართველოს პარლამენტის შიგნით. და რამდენი ეს არის მეთოდოლოგიის ბრალი, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს შეგნებულად გეტყვით? ცხადია, არც ისე გულუბრყვილო არიან ალბათ ამ კომისიის ხელმძღვანელები და მათი შემქმნელები, რომ ეხლა მეთოდოლოგიას დავაბრუნოთ მხოლოდ. კომისია შეიქმნა ამ განზრახვით, რომ ყოფილიყო ანტურაჟი დემოკრატიის, რაც ასე ჭირდება ხელისუფლებას, იმიტომ რომ მოგეხსენება დამოკიდებულია მისი ყოფნა არ ყოფნა ამ არჩევნების სამართლიანობაზე, პატიოსნებაზე და თავისუფლებაზე, ხარისხზე არჩევნების. ამიტომ ჭირდებოდა ანტურაჟი, ისე როგორც თლიანად ანტურაჟს წარმოადგენს ამ წლების განმავლობაში მისი ნებისმიერი ნაბიჯი, რომელსაც გავს, და ამიტომ შექმნა ეს კომისია. თუმცა ვერ გაითვალისწინა ერთ-ერთი რამ, რომ პოლიტიკური ველი ძალიან სწრაფად შეიცვლებოდა, ძალიან კონკურენტული გახდებოდა და ამ კომისიის ხვედრი ძალიან დამძიმდებოდა. ეხლა რას თქვენ თქვით, თქვათ რომ არის 3 მილიონი რეალურად თქვენ ფიქრობთ რომ არის 2 მილიონამდე ამორჩეველი? ეს იძლება 50%-იან განსხვავებას იძლება პრაქტიკულად და არა 20%-ს, ხო? კი, დაახლოებით აი ამ მონაცემებით რომელიც დღეს მივიღეთ, მინიმუმ 9 მილიონი ამორჩეველზე მეტი ზედმეტია ერთიან სიაში. ანუ აქ ყოფ ამორჩეველზე უკვე. ამაში 200-იან არის. გარდა იმისა, რომ ჩვენ არ ვიცით შიდა მიგრაცია როგორ არის დადგენილი, ჩვენ არ ვიცით საერთოდ რამდენია ციფრი, მიუხედავად ისა კოდი აქვს განსაზღვრული დაუდგენელი პირების რაოდენობა, არ ვიცით და მითუმეტეს რამდენად იდენტიფიცირებულია ხალხი, არ ვიცით. ამიტომ მოვითხოვე ჩვენ სასწრაფოდ, რომ გამოგვიყდეს ამორჩეველთა ერთიანი სია, პერსონალური მონაცემები დაიდოს და ყველა ადამიანს ყველა ჯგუფში აპირებს კიდევაც კომისია მიგვიყნებოს და ალბათ ნებისმიერი ადამიანი, ნუ ყოველ შემთხვევაში ვისაც ინტერნეტზე მიუძღვება ხელი, ალბათ შეძლებს თავის მოძებნა. აი თავის მოძებნა, ეს არ არის, ეს არის ლიმიტირებული წნობა სიასთან, იმიტომ რომ თუ მარტო მემექნება საკუთარი თავის ნახვის უფლება, ინტერნეტ მოხმარებელი არ არის 100% საქართველოს მონაცემებში, უნდა უნდა ქონდეს ყველას ნებისმიერის მონახვის უფლება, იმიტომ რომ იქ ინტერნეტ ჯგუფები, არასამთავრობო ორგანიზაციები აიღებენ თავისთავად პასუხისმგებლობას, რომ გადამოწვევის თქვათ ფუნქცია იქის. ანუ შეიძლება ორი კრიტერიუმი იყოს, ხო? ანუ ვეძებო ჩემი საკუთარი თავი და ჩემი საცხოვრებელი ადგილი, რაც გარკვეულწილად გაზდის. თუ მეტი კრიტერიუმი უნდა იყოს. მე ვფიქრობ, სია უნდა იყოს ღია, აქ შეზღუდვა არ უნდა იყოს. კი ბატონო, თუ ხა პერსონალური მონაცემები პირადობის მოწყობის ან სხვა ამე პრობლემა, შეუძლიათ ეს გამალონ საერთოდ და ხოლმე სახელი გვარდა საცხოვრებელი ადგილი მიუთითონ და ყოველას ექნება როგორც საკუთარი თავის, ასევე ნებისმიერი ადამიანის, ნებისმიერი ამორჩევლის პოვნის საშუალება და ყველა ორგანიზაციას ვინც დაინტერესებულია რომ სია იყოს სუფთა, ექნება საშუალება რომ სია გადააზაროს სხვა მონაცემებს, შეადაროს და დაადგინოს საბოლოოდ რეალური რაოდენობა და იდენტობა მოახდინოს ამ სიის. ეს აუცილებელია იმისთვის რომ გაიზარდოს ნდობა ამ არჩევნების შედეგების მიმართ, გაიზარდოს ნდობა ერთიანი საარჩევნო სიის მიმართ. დღეს მთავარი პრობლემა არის ლეგიტიმაციის კრიზისია ქვეყანაში. ლეგიტიმაციის პრობლემა არ ვენდობით, არ ენდობა არავინ ამ სიას. ამიტომ მეტი გამჭვირვალობა და არა რაღაც არტისტული ხერხებით შეფუთული რაღაცას იყავდი, რომელსაც ვაწყდები ჩვენ ბოლო
დღეებს. როდესაც თქვენ შეესთავაზეთ, რომ თქვენ მიასწრებთ თქვენ მონაცემებს და შეედარებინათ, დრაპასოხი მიიღეთ, აი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დაზუსტების კომისია ქვია და თუ უნდა დააზუსტოს ო იდეაში. არაფერი ჯერჯერობით ჩვენ დღეს გავაკეთეთ ეს შეთავაზება, პასუხი არ მიგვიღია. ჩვენ სამი მოთხოვნა დავაყენეთ. პირველი, სასწრაფოდ გამოგხვდეს ერთიანი საარჩევნოა, ეს ერთი. მეორე, შეზღუდვის გარეშე. მეორე, ეს არის გასცეს პასუხი ხელი კომისიას მეთოდოლოგია. რამდენი დაუდგენელია, რამდენი უცხოეთშია გამგზავრებული და საერთოდ რამდენი ამომრჩეულია საქართველოში. და მესამე მოთხოვნა, ეს არის იმ არეალში, სადაც ჩვენ შევასრულეთ ეს სამუშაო. დადოს, გამოაქვეყნოს, გამოგწეს, ან საჯარო გახადოს ეს სია და ჩვენ მზადვარ ნებისმიერი იდენტიფიცირებული პერსონალური მონაცემი გადავცეთ და შევაჯეროთ ეს ქალაქ თბილისში ან ზუგდიდში ეს ორი სია ერთმანეთს. აი ამ კატეგორიების მიხედვით და ცხადია ეს კიდევ უფრო გაზის ამ რეგიონში მაინც დაკავშირდებას და სიზუსტეს უნებლიეთ. რა შანსია რომ მოესწროს ახლა ყველა ეს პროცედურას? არჩევნების თარიღი დაითქვა 1 ოქტომბერი, დარჩა სულ 2 თვე. ვერ გეტყვით, ახლა მე ჩიპი სიახლე იყო ეს სია 15 სექტემბრამდე გაიხსნა. და იყო 15 სექტემბერში. ადგილი მე მაინც გონია რომ კარგად ესმით ამ კომისიის ხელმძღვანელებს ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან. მათ ძალიან გააკიციან თუ რამდენად მძიმე შეიძლება იყოს ეს არჩევნები, რამდენად დაძაბული იქნება ვითარება ძალიან მალე ამ თვალსაზრისით, პოლიტიკური თვალსაზრისით საქართველოში და რა შეიძლება მოყვეს საერთოდ უზუსტობებს სიაში. ამის მაგალითი აქვს 2003 წელს თვითონაც აღიარებენ და ამბობენ ამის შესახებ. ამიტომ კარგად აქვს ეს გაცნობიერებული და ეს ისტერია, რომელიც დატუღა ჩვენი ორგანიზაციის მისამართით იყო გამოხატული და ეს უცნაურია, ოდესაც სახელმწიფო კომისია ასეთ ვთქვათ აგრესიას და ისტერიულ განწყობას იჩენს ერთ-ერთი საზოგადოებრივი მოძრაობის მიმართ და ამით არის ეს გამოწვეული სწორედ აი ამ შიშით, რომ აი მონაწილეობა ან რაღაცა ნეგატიური როლი არ დაბრალდეთ აი ამ ვთქვათ სიების ფასიფიკაციის ამბავში. თუმცა თუ არ გახდება საჯარო ეს ინფორმაცია, თუ ისინი მაქსიმალურად არ გახსნიან ამ პროცესს, თუ არ გაითვალისწინებენ ყველა სამართლებრივ მოთხოვნას, ბუნებრივია მათი პასუხისგებლობა იქნება ძალიან დიდი. ხო, რამდენად განსხვავდება ეს სია, რომელიც არსებობს ვთქვათ წინა არჩევნების სიისგან, რამდენად დიდია ცვლილებები, განსხვავებები ამ ჩვენს? რა ვერ გეტყვით, ესე იგი ეხლა წინა სია ეს CSGO სია იყო, ეს რესტის მიერ მოწოდებული სიები. იმ რაღაც შედარება უნდა შეიძლება. რამდენი ამომრჩეველი იყო მაშინ? ეგ დაახლოებით 3 მილიონი ნახევარი იყო მაშინ. დაახლოებით იგივეა, აქ რეალურად ამომრჩეველთა რაოდენობა არ შეცვლილა. იქაც 2008 წლის ხუთიანობის არჩევნებში მილიონით იყო გაზრდილი ამომრჩეველთა საერთო რაოდენობა და იგივე იყო საპარლამენტო არჩევნებშიც. ეხლა რამ ეს საფუძველი სიაში არის? ხა სია არ არის ერთადერთი ხერხი და საშუალება ფასიფიკაციის. იქ არის ინფორმაციის გადაკეტვა, არის წერტილოვანი დატყვევები, რეპრესიები, პოლიტიკური დევნა, საბიჭო სახელმწიფო. მაგრამ სია ყველაზე მარტივია. სია არის ერთ-ერთი კომპონენტი, ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ექვემდებარება შემოწმებას, ვერიფიკაციას და რომელიც დგინდება საბოლოოდ ზუსტია თუ არ არის ზუსტი და ხშირად იქცევა ხოლმე გარკვეული პროცესების სტიმულატორად. ეს არ გვინდა ჩვენ. ამ დაგვაბრალებინო ჩვენ ეს გვინდა. პირიქით, ამის პრევენციას ვახდენთ, რომ ეს არ მოხდეს და ქვეყანაში ერთხელმაიც მოხდეს, რომ ამორჩეულთა ნება აისახოს არჩევნების შედეგებში. ქართული ოცნება აპირებდა საკუთარი კიდე ალტერნატიული კარდაკარის ჩატარებას. თქვენ ხო არის შეჭი, ხოი დრაბედი ეწია ამ იდეას უთ. მე როგორც ვთქვი, დაატარეს, მაგრამ მე არანაირი ინფორმაცია ამ შედეგების შესახებ არ აქვს. პრაქტიკულად ჩვენ ხა რეალურად ვდგევართ გაყალბების წინაშე. მე თქვენი საუბრიდან მე ამდას უნდა მივდივარ. და მნიშვნელოვანი გაყალბა, მილიონი ადამიანი 3 მილიონი აურჩეველში ძალიან დიდი რიცხვია. ხა როგორ იყოს ლაპარაკი, თქვა 200,000-ზე, ესეც კი იწვის. ხო არ არის დრო რაღაც ალტერნატიულ გზებზე ვიფიქროთ, საერთოდ როგორ უნდა შედგეს ესე, ანუ ჩამოვლით და რაღაც კი არა, ანუ ადამიანებმა ვისაც სურს არჩევნებში მონაწილეობის მიღება, იყო რაღაც ალტერნატიული ვარიანტები, რომ მათ უნდა გააგზავნონ თავიანთი მონაცემები და დადასტურებული წერილით მიიღონ შემდეგ და ასე შემდეგ. თუ თუ გიფიქრიათ ეს რაღაც ალტერნატიული მოდელების შექმნაზე? კი ბატონო, გიფიქრიათ სხვადასხვა თუ აი ამ კითხვებზე რომ დღეს ჩვენ დავუსვით, არ გვექნება ჩვენ პასუხები. ჩვენ ფიქრობთ დავიწყოთ მეორე ეტაპი, ეს არის ფასიფიკაციის წინააღმდეგ კამპანია და თქვათ ალბათ ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი შეიძლება ამ კამპანიის გახდეს იგივე აი წინასწარი რეგისტრაციის მექანიზმი. ჯერჯერობით ჩვენ ვსაუბრობთ ამ საკითხს, ამას აქვს ძალიან ბევრი დადებითი, მაგრამ ამ პირობებში, ამ კონტექსში, რომელშიც ჩვენ ვართ, რავითარებაც არის ქვეყანაში, შეიძლება ნეგატიური მხარეებიც ახასიათებდეს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ღირს განხილვათ ეს იდეა და შეიძლება იყოს ასე შემთხვევაში გამოსავალი. მე წამიკითხავს უბრალოდ, რომ არსებობს ესეთი ალტერნატიული ვარიანტები, სადაც ანუ ცხვარივით კი არ გვთვლიან შენ.
შენი აქტიური მონაწილეობით ხდება სიის შედგენა და ალბათ ამაზე ფიქრზე მაგრამ რამდენად დროში რამდენად შეიძლება ამის მოსწრება და კიდე ერთი თქვენ არ ხართ მაინც სახელმწიფო ორგანიზაცია როგორც ისეთი ხო საკუთარი ორგანიზაცია როგორც რომელიც ესეთი დიდი მასშტაბის საკითხებს როგორც წესი მაინც სახელმწიფო აგვარებს ხოლმე რამდენად იქნება თქვა თუკი სახელმწიფო გამოსცემს ესე ვთქვათ განკარგულებას ან ძანებულებას ადამიანები იმას ასრულებენ მაგრამ ისე რაღაც მონაწილეობა რაღაც ამბოში შეიძლება გარკვეულებული იყოს. კი, გეთახმებით ხა ჩვენ ვართ საზოგადოებრივი მოძრაობა, ეს არის აქტიური ამორჩილებისგან შედგება, ვისაც უკვე ალბათ აღარ უნდა ასეთ ვითარებაში და ფარსში ცხოვრება, ვინც არის მზად იმისთვის, რომ თავისუფალი და კონტრიბუცია შეიტანოს ქვეყანაში თავისუფალი არჩევნების და სამართლიანობის დამკვიდრების საქმეში. ერთხელ მაინც ჩატარდეს თავისუფალი არჩევნები, რომელიც კიდევ უფრო რთული ამოცანა ამ ხელისუფლების პირობებში დამეთანხმებით. ასე ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რა ჩვენ ხელშია, რაც ჩვენ უფლებამოსილებაშია, რაც ვთქვათ შეიძლება ვთქვათ ჩვენი ცოტა შეზღუდული რესურსებით გაკეთდეს და შევეცდებით ძალიან აქტიური კამპანიით, ძალიან კაფეო სიგნალით გავლენა მოვახდინოთ საზოგადოებაზე, რაღაც სოლიდარობისკენ განვაწყოთ ჩვენი საზოგადოება. თუ შეყვოვინ თქვა და ამ განსხვავების შესახებ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებიც როგორც წესი დაკვირვებას ახდენენ ჩვენს არჩევნებზე, თუ გაქვთ მათთან რაღაც ურთიერთობა და რა ტიპის? კი, საერთაშორისო ჩვენ მქონდა უფრო აქტიური ურთიერთობა, გვაქვს კიდეც, თუმცა მართალი გითხრათ, ძალიან სკეპტიკურად განგვაწყობს მთელი რიგი საერთაშორისო ორგანიზაციები, განსაკუთრებით იმ კვლევების შემდეგ, რომლებიც ქვეყნდება დრო და დრო ჩვენი მასობრივი ინფორმაციის საშუალებებით. მე გულისხმობ აი ბოლო ორ კვლევას, რომელიც პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ხა არაფერი აქვს საერთო სინამდვილესთან. ჩვენ ძალიან ახლო შეხება გვაქვს ხალხთან, მოსახლეობასთან, ამორჩეულთან და ძალიან კარგად უძნობთ ვითარებას, ტენდენციებს, თუმცა ცხადია ეს გაზომილი სოციალური დასავლეთის დახმარების იმედზე არ არის ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც ყოველთვის ესეთი თავი ავტორიტეტი ჩვენთვის არის ჩვენი ხალხი, ჩვენი საზოგადოება და დასავლური ან ნებისმიერი სხვა ტიპის საერთაშორისო ორგანიზაციები. კი ბატონო, ჩვენ პატივსებთ, ჩვენ ვაღიარებთ, ჩვენ თანამშრომლობთ, მაგრამ ეს ანიშნავს, რომ ვიღაც არის უპირობო ავტორიტეტი და ყოველგვარი კრიტიკის გარეშე უნდა ვენდოთ მათ დასკვნებს. ძალიან დიდი მადლობა ამორჩეულთა ლიგის ხელმძღვანელი კოკა გუნცაძე იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში მორიგი ადაღის შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლოს ინტერესის მორიგი ობიექტი ამჯერად საქართველოს განვითარების კვლევითი ინსტიტუტი გახდა მატრიცაში ინსტიტუტის საბჭოს ხელმძღვანელი თეონა აკუბარდია რეკლამის შემდეგ ანგარიშების დაყადაღების პროცესი თანდათან სულ უფრო აბსურდულ ხასიათს იღებს. კერძო პირებისა და ორგანიზაციების საბანკო ანგარიშები წინასწარი შეტყობინების გარეშე იბლოკება. ამასთან დაყადაღებულებს როგორც წესი არც მათ მიმართ დაწესებული სანქციების მიზეზის გარკვევის და არც სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივების უფლება არ აქვთ. სასამართლო დევნის მორიგი ობიექტი საქართველოს განვითარების კვლევითი ინსტიტუტი გახდა. მატრიცაში ინსტიტუტის საბჭოს ხელმძღვანელი თეონა აკუბარდია. როგორ ხდება ეს ამბავი? არანაირი შეტყობინება, უბრალოდ ჩვენიერ დღეს, როდესაც გადაწყვიტეთ არც ელექტროენერგიის ფულის გადახდა, აღმოჩნდა, რომ თქვენ ანგარიშზე არის ყადაღა. ესე ხდება? სამწუხაროდ დღეს ტენდენციად იქცა უკვე ესეთი მოვლენები და ჩვენ არა ვართ პირველები და სამწუხაროდ ალბათ არც უკანასკნელები, რომელთაც ესეთი ფაქტები შეეხო. მოგახსენებთ, რომ ამ წლის 25 ივლისს, როდესაც ჰქონდა განაცხადა, რომ შრომითი ანაზღაურება ხალხასების სახით გაგვესტუმრებია ჩვენ თანამშრომლებისთვის, ინტერნეტ ბანკინგის მეშვეობით ვეცადეთ, რომ აღნიშნული ტრანზაქცია მომხდარიყო. როდესაც დავრწმუნდით, რომ ეს ინტერნეტ ბანკინგი იყო დაბლოკილი, მიმართეთ პროგრეს ბანკის ოფისს, სადაც ჩვენი მოთხოვნის საფუძველზე წარმოგვიდგინეს წერილი, რომ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით დაყადაღებულია ინსტიტუტის ანგარიშები. ამის შემდგომ ველოდით, რომ რაიმე ფორმის წერილობიზე პირად შეტყობინება მაინც მოსულიყო და მეორე დღესვე ინსტიტუტის სახელით მიმართეთ საქალაქო სასამართლოს სამივე კოლეგიას, ასევე ასლი გადაგზავნეთ თავად პროკურატურას და შემოსავლების სამსახურს, რომ დაგვედგინა რეალურად რა იყო ყადაღის მიზეზი და ამასთან ერთად სამართლებრივად ქონდა თუ არა ჩვენ საშუალება, რომ გაგვესაჩივრებინა ეს გადაწყვეტილება. 31 ივლისს გუშინ ხელზე ჩავიბარე წერილი, როგორც საბჭოს თავმჯდომარემ საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის სისხლის სამართლის განყოფილების სისხლის საქმეთა სექტორის უფროსის ნიკოლოზ მარგველაშვილის წერილი, რომელიც წერდა ჩვენი წერილის თანახმად, რომ ჩვენ არ ვიყავით
სისხლის სამართლის კოდექსის 217 მუხლით გათვალისწინებული წესით ამ საქმეში მხარე და შესაბამისად ბრალდებული და ვერ დაკმაყოფილდებოდა ჩვენი მოთხოვნა, რომ ელემენტარულად მიზეზი გვქონდა და რატომ დაგადაღდა ესეთი სამართლის კოდექსი. არა ხართ მხარე საქმეში, მაგრამ თქვენი ანგარიშია დაბალი. რა თქმა უნდა. პრინციპში სამწუხაროდ ესეთი ფაქტები გასულყვირასაც საკმაოდ მრავლად იყო. მე მეცაც გეტყვით, როგორც ჩემთვის ცნობილია და ეს გავრცელდა საინფორმაციო სააგენტოს მეშვეობით, სწორედ მაშინ იმ დღეს, როდესაც მოხდა ინსტიტუტის ანგარიშების დაყადაღება, ამავე დღეს როგორც მახსოვს, ვადიმ კახკელაძის ანგარიშის შეშ დაყადაღდა, თუმცა ჩვენგან განსხვავებით მან მიიღო განჩინება და მას ქონდა საპელაციო მხარი არ არის, მაგრამ მან მიიღო განჩინება თუ რის საფუძველზე მოხდა მის პირად ანგარიშების დაყადაღება. დღეს სამწუხაროდ სურათი ასეთია, რომ ინსტიტუტი არ არის მხარი, შესაბამისად სამართლებრივად ჩვენ არ შეგვიძლია ვიდეოთ სასამართლოში, რომ ჩვენი უფლებები დავითვალოთ. ვინ არის აბა მხარი ამ შემთხვევაში? ეს კითხვა ალბათ უნდა მიმართოთ სახალხო სასამართლოში. ხართ დაყადაღებულები, ხო ვიღაცა ხო არის მხარი, ანუ ყადაღას თავისუფლად ისწრო რომ არსებობდეს ეჭმიტანილი რაღაც. ერთადერთი რაც წერილში იყო, რომელიც ჩვენ მევიღეთ 31 ივლისს, 30 ივლისის წერილის თარი დათარაღებული, ეს ყველაფერი იყო საუბარი, რომ მხარე წარმოადგენს ბრალდებული, ჟარდებული, გამართლებული მათი ადვოკატი, გამომძიებელი და პროკურატურა. ანუ თეორიული პროკურორი. ზემო აღნიშნულიდან გამომდინარე, მოკლებული ვართ შესაძლებლობას დამოკმაყოფილოთ თქვენი მოთხოვნა. ჩვენ რაც პრობლემა დღეს გვაქვს, არის ის, რომ ნებისმიერი საბანკო ოპერაცია და ფინანსური ოპერაცია ხორციელდება მხოლოდ საბანკო ანგარიშების მეშვეობით. დღეს ჩვენ გვაქვს დავალიანება ჩვენი თანამშრომლების მიმართ, 22 თანამშრომელი, შტატიანი თანამშრომელი ფაქტობრივად დარჩა ხელფასის გარეშე. ამას ერთად ინსტიტუტს ჰქონდა სამეცნიერო კვლევებისთვის კონტრაქტები გაფორმებული მეცნიერ თანამშრომლებთან. ამ დავალიანებასაც დღეს ჩვენ ვერ ვიხდით. მეტიც, რეალურად ინსტიტუტს არ გააჩნია სახსრები, სხვა სახსრებს გულისხმობ, რომ ელემენტარ ოფისის კირა კომუნალური ხარჯები გადავიხადოთ და ამ სამართლო გადაწყვეტილებით ინსტიტუტის საქმიანობის გაგრძელებას აქვს საფრთხე და ჩვენ აბსოლუტურად პარალიზებულები ვართ. შესაბამისად, მიუხედავად შექმნილი გარემოებებისა და ბუნდოვანებებისა, რაც გამოიწვია სახალხო სამართლოს წერილმა, ჩვენ მივმართეთ ახალგაზრდა ივრის ასოციაციას იმისათვის, რომ გაგვიწვიონ დახმარება სამართლებრივ საკითხებში და ისინი დააქვეყნონ, რომ გამოგვიყოფენ ადვოკატს და ამ შექმნილი ვითარებიდან ვერ გეტყვით. აი და რა უნდა გაკეთოთ რა, მართლა აბსურდულია სიტუაცია. ჩვენ ვფიქრობთ, თუ რა გზებით შესაძლებელია სამართლებრივი გზით მოხდეს ინსტიტუტის ინტერესების დაცვა, გარდა იმისა, რომ შესაძლებელია გასაჭირდეს აღნიშნული წერილი და კონსტიტუციის 51 მუხლი სავსებით ნათლად განმარტავს, რომ ნებისმიერ კერძო პირს თუ ინდივიდუალურ კომპანიას აქვს უფლება, რომ მის პერსონალურ ინფორმაციასთან დაკავშირებით მიიღოს ინფორმაცია. ამასთან ერთად ჩვენ ვფიქრობთ, თუ როგორ შეიძლება აღნიშნული საქმე ევროსასამართლომდე მივიდეს, მას შემდეგ რაც ამის შესახებ ადვოკატებთან ერთად გავლით კონსულტაციას, ჩვენ აუცილებლად ყველა სამართლებრივ ხერხს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ რეალურად მივახწიოთ სამართალს, თუმცა ამ ეტაპზე ამ უსამართლო გადაწყვეტილებით ინსტიტუტის საქმიანობას ელოდება საფრთხე. საიდან მოდიოდა ინსტიტუტის დაფინანსება? ამასაც მოგახსენებ დღეს ინსტიტუტის სახელით. ეს უნდა იყოს მიზეზი, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ჩემთვის საკმაოდ უცნაური იყო აღნიშნული გადაწყვეტილება, რამდენადაც ინსტიტუტი იყო არასამეწარმეო იურიდიული პირი, რომელიც დაფუძნდა 2011 წლის ოქტომბრის ბოლოს. დაფუძნებლები იყვნენ ბატონი გია ხუხაშვილი, ვახტანგ ხმალაძე და სადა შათირიშვილი. საბჭოს ხელმძღვანელობდა ამ წლის მარტის თვემდე ბატონი გია ხუხაშვილი, რომელმაც დატოვა არამხოლოდ საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობა, ასევე საბჭოს შემადგენლობა. დაფუძნებელთა გადაწყვეტილებით შეყვანილ ვიყავი მე საბჭოს შემადგენლობაში და საბჭო მომირჩია საბჭოს თავმჯდომარე და ინსტიტუტი იყო აბსოლუტურად გამჭირვალე და საჯარო, რაც იყო მთავარი მოტივი, რატომაც მე ამ ინსტიტუტში მუშაობ ნომბრის თვიდან, რაც თავარია ნებისმიერ აღონისებაზე და ინსტიტუტი რეალურად მხოლოდ კვლევებს აწარმოებდა, იყო ქვეყნის განვითარების კონცეფციების შემუშავებით დაკავებული. ინსტიტუტის ფარგლებში გამოიცა 8 კონცეფცია ქვეყნის განვითარების მიმართულების სხვადასხვა სფეროში, ასევე 12 სამეცნიერო ანალიზი და ნებისმიერ აღონისებაზე ჩვენ ვიყავით აბსოლუტურად გახსნილები, ვიწევდით როგორც სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლებს და სამთავრობო უწყებებს, ამასთან ერთად ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალას. რას თავარია, თუ შეიძლება დავასრულებ, დიპლომატიური კორპუსი, რომელსაც ჩვენ ასევე ვეპატიჩებოდით ჩვენ ღონისძიებებზე, საკმაოდ დიდი ინტერესი ჩნდა ჩვენ საქმიანობასთან დაკავშირებით და ნებისმიერი ლიტერატურა, რომელიც გამოიცემოდა ინგლისურ ენაზე, მათ ეგზამნებოდეს და ისინი ყოველთვის უფრო მეტი შემოგლობით დადიოდნენ ჩვენ ღონისძიებებზე, ვიდრე შეიძლება ეს ყოფილიყო პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები. რა შეეხება დაფინანსების წყაროს, ეს არ არის დამალული და ნამდვილად არ ჭირდება ამას რაიმე საიდუმლოების ფაქტორი ამაში არ არსებობს. ჯერ კიდევ ოქტომბერ-ნოემბრის თვეში
იმისათვის რომ ინსტიტუტს გამართულად ქონდა საშუალება განეხორციელებინა ის საქმიანობა რომელიც აქ ვისაუბრე ბატონო ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა შემოწირულობა და ეს იყო აბსოლუტურად კანონის ფარგლებში თქვენ იცით რომ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების კანონში ცვლილებები ჯერ გასული წლის 29 დეკემბერს შევიდა შესაბამისად დღეს ძალიან ბევრი ჟურნალისტმა დამისვა კითხვა თუ რას უკავშირებთ ჩვენ ყადაღის საკითხს და ფიქრობთ რომ 9 თვის განმავლობაში რაც ინსტიტუტი არსებობს რომ ყოფილიყო რაიმე გონივრული ეჭვი ეს იყო ერთჯერადი შემოწირულობა გაკეთდა რაღაც ფონდი და შემდეგ ის ფონდი ეს თანხები იყო აბსოლუტურად საკმარისი იმისთვის რომ ინსტიტუტს ყოველ შემთხვევაში კანონის მიღების შემდგომ 29 დეკემბრის შემდგომ ბატონ ბიზინა ივანიშვილს არ გაუკეთები არანაირი შემოწირულობა და ჩვენ ხავსებით კანონის ფარგლებში მოხმადებდით ამ შემთხვევაში ინსტიტუტის საქმიანობას გულისხმობ ასე რომ რაიმე გონივრული ეჭვი ინსტიტუტს არ გააჩნია იმასთან დაკავშირებით რა მიზეზ შეიძლება და დაუკავშირდეს ეს ყადაღის დადების საკითხი. ჩვენ ერთადერთი რასაც ვითხოვთ არის ის რომ მოგვეცეს გადაწყვეტილება კონკრეტულად რომელი ინსტანციის მხრიდან მოხდა ყადაღის დადება, რა მიზეზი იყო და ელემენტარულად კონსტიტუციური უფლება იმისა რომ გავასაჭიროთ გადაწყვეტილება, რათა რეალურად არ შეფასდეს ინსტიტუტის საქმიანობა. მაინც უნდა ვკითხოთ, რა იმის სახის საგადასახადო დავალებები არის? რა შეიძლება საგადასახადო დავალებები? ჩვენ ასლი გადაგზავნეთ 26 ივლისზე ყადაღის დადება ადებიდან მეორე დღესვე მიმართეთ როგორც საქალაქო სასამართლოს სამივე კოლეგიას ასევე მთავარ პროკურატურას და შემოსავლების სამსახურს კითხვით თუ რომელმა ინსტანციამ განახორციელა ყადაღის დადება შემოსავლების სამსახურს როდესაც ტელეფონით ვესაუბრე კანცელარიის თანამშრომლის სახით მათ განგვიცხადეს რომ საგადასახადო დავალება ბიუჯეტის წინაშე ინსტიტუტს არ გააშნდა და მეტის მეტობით იყო თანხა გადახდილი რის შესაძლებაც წერილს ოფიციალურად ველოდებით ინსტიტუტში გადადგენილ ვადებში ეს ერთადერთი ინფორმაცია გვაქვს რომ ამ მიზეზით არ მოხდა ეს არის სულ თქვენი აზრით ეს არის აბსოლუტურად პოლიტიკური ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან არანაირ რაღაცებს არ უკავშირდება ისიც არის ნამდვილად ვერ დავიწყებთ მარჩევლობას თუ რა მიზეზ შეიძლება და დაუკავშირდეს აღნიშნული ყადაღა ფიქრობ 25 ივლისის მერე დარწმუნებულია რომ სულ ფიქრობ რაღაცა მიზეზი უნდა არსებობდეს რა თქმა უნდა არის ეს მიზეზი კანონიერი არის ეს რაღაც ინსინუაციები მაგრამ რაღაცა უნდა ეწევს სადღაც რომელიღაც ქაღალდზე რაღაცა უნდა ეწევს ისე ესეთ რამე ეს რაღაცა იქნება გამონარა, როდესაც სახელმწიფოს აქვს გაცხადებული კურსი, რომ ის აშენებს დემოკრატიულ სახელმწიფოს. მე არ ვაცხადებ, რომ შეიძლება ნებისმიერი მოქალაქე ამ განცხადებას აბსოლუტურად ეთანხმებოდეს. თუმცა იმ ვითარებაში, როდესაც ეს არის განაცხადი, ჩვენ ინსტიტუტს როგორც არასამეწარმე იურიდიულ პირს და ასევე მე პირადად როგორც მოქალაქეს მაქვს კანონიერი მოთხოვნა, რომ მივიღო კანონის ფარგლებში პასუხი. და ეჭვებთან და გონერულ ეჭვებთან დაკავშირებით მე ჩვენ არ ვართ უფლებამოსილი პირები, რომ რაიმე ეჭვები გაგვაჩნდეს და ერთადერთი რასაც ვითხოვთ, რომ აღდგეს ინსტიტუტის საქმიანობა და რეალურად გავიგოთ მიზეზი რა არის და ქონდეს კანონიერი უფლება რომ გავასაჭიროთ. თქვენ თანამშრომლების პოზიცია მაინტერესებს. რთულია უხალხოსოდ მუშაობა რა ვიზარ მოს. იცით არის რაღაც თანამშრომლები აბსოლუტურად გაგების შეხვდნენ ყველაფერს მე მოგახსენებთ რომ შტატიანი თანამშრომელი ამ ეტაპზე ინსტიტუტს 22 თანამშრომელი ყავს რომლის მიმართაც დავალებები ასევე გააჩნია ინსტიტუტს ასევე 16 ადამიანი რომელიც საკონტრაქტო პრინციპით თანამშრომლობდა ინსტიტუტთან დარჩა ხელფასების გარეშე მაგრამ თითოეული თანამშრომელი ჩვენთან საბჭოს წევრთან საუბრისას აცხადებს რომ ისინი მზად არიან სამოქალაქო საწყისებზე გააგრძელონ მუშაობა იმისათვის რათა არ მოხდეს ინსტიტუტის საქმიანობის გაჩერება და ჩვენც ვიმედოვნებთ რომ ასე მოხდება ყველაფერი მას შემდეგ რაც საბჭო მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას. იმედია თუ ინსტიტუტი თავის მუშაობას განაგრძობს. რა თქმა უნდა და ის საქმიანობა რაც აუცილებელი იყო ქვეყნისთვის გაგრძელება იმასაც დაგიდასტურებთ რომ ჩვენი ნებისმიერი კვლევა თუ ქვეყნის განვითარების კონცეფცია იყო აბსოლუტურად საჯარო და მოხარული იქნებოდეთ ნებისმიერი პოლიტიკური ძალა თუ იქნებოდეთ ოპოზიციური თუ სახელმწიფო და ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია ამ ჩვენ კონცეფციაში დაინახავდა რაიმე ღირებულს და გამოიყენებდა იმისთვის რომ რეალურად ქვეყანაში შესრულიყო სასიკეთო ვითარება და და იმ ღირებული და იმიტომაც დაგაყაბელეს ხო შეიძლება გამორიცხული არაფერი არის თუმცა გონერული ეჭვები მხოლოდ ხელისუფლება შეიძლება კონდეს და მათ წარმოადგენლებს და ჩვენ ამ მოკლებულები ვართ ასე რომ ველოდებით და იმედი გვაქვს რომ რაიმე სამართლებრივი ფორმით დღეს ჩვენ სწორედ ვიზიებთ იმ გზებს რა ფორმით შესაძლებელია მოხდეს აღნიშნული თუნდაც წერილის გასაჩივრება და როგორ შეიძლება ინსტიტუტმა სამართლებრივი გზით დაიცვას მისი ინტერესები მე ვერ ხვდები იცით არც მე ვარ იურისტი არც თქვენ ხართ იურისტი ხო ხო მაგრამ გოგი დამეთანხმებით რომ ეს არ არის ნოვაცია ძალიან ბევრი შემთხვევა იყო ასეთი ფორმით წერილის მიღებისად თუ ორსები ბატონ ნიკოლოზ მარგველაშვილი იყო სწორედ ის პერიოდი
სადაც ფიგურირებს აღნიშნული პასუხი, ასე რომ ის უკვე ტენდენციად ჩამოყალიბდა და ჩვენ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ამბოდურ ტენდენციას არ ვრჩებით სამწუხაროდ, მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ რაღაც ფორმა გამოჩნდება იმისათვის, რომ რეალურად თავი არის, რომ ინსტიტუტის საქმიანობა არ გაჩერდეს და ჩვენ აუცილებლად ჩვენ ვიზიებთ, გზებთ, როგორ შეიძლება ეს როგორც საქართველოსი, ასევე ევროსასამართლოს მეშვეობით იქნას გასაჩივრებული და რაც თავარია დავიცოთ ინსტიტუტის ინტერესებს. ევროსათვის ძალიან ბევრი ქართული საქმის განხილვა მოუწევს, როგორც ყველა პრაქტიკულად ყველა ჩვენ სტუმარი საუბრობს იმაზე, რომ რაღაცას გაასაჩივრებს ევროსასამართლოში. ძალიან დიდი მადლობა საქართველოს განვითარების კვლევითი ინსტიტუტის საბჭოს ხელმძღვანელი თეონა ახობარდე იყო ჩვენი სტუმარი. დღეისათვის სულ ეს იყო მატრიცის დასრულებისთანავე კი უყურეთ ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმს, რომელშიც დღეს ჟურნალისტი გიორგი გორგოძე და უფლებადამცველი დაჩი ცაგურია მონაწილეობენ. შეხვდებით ერთმანეთს ხვალ 7-ზე. ნახვამდის.